გამოგესალმ ფეგროვე, მე ვიპოვოთ თუ ეს არის მაინინგ სიმულატორის ახალი ეპიზოდი. მოკლედ გამოვიდა განახლება, ვინც არის ით მოტიპისში დაგეთორელები ნებთ რა შეიცვალა რა დაიმატა და მთელი ამბები. პირველ რიგში გავიხედებით და ხვდებით ახალი მაპია დამატებული და ასევე აქეთ ახალი ზონა არის სადაც ნუ დიდი ხნის გამოსული ეს განახლება გვიან ვიღებ ძალიან ალბათ 1-4 5 დღის წინდელია. მერე იმატებ ესეთი მთვარის ამბავი, გადაფრინდი, გადმოფრინდი, მომავალ შეგვექნება და არის ასევე ჯემ ენჩანტი, ანუ შეგვიძლია ჯემებად რაღაცები გავაძლიერებთ. მაგალითად, კვერცხების ჩქარა გახსნა 205% ჩქარა გაიხსნება, კომპაინ რაღაცა პლუს 1 ცხოვლის დაყენება 4000-ად, ანუ სამს ვიყენებთ და მეოთხე რო დაიყენოთ. კიდევ ფეთების ადგილები რო გაზარდოთ, ეს არის 5%-ით ძვირა თუ გაყიდოთ ნივთები. 5% იაფირო გახდეს რებირცი და ეს არის ლუსიო ჩეკპოინტს რებირცი კი რებირცი გააკეთებ სადაც იქნები დაქტოვებს გონი თუ რაღაც ეგეთი ამბავია ამ გონი მაპებს ტოვებს ორცდები ხო ნუ არ დაკარგავ ჩეკპოინტებს და გონი მაპებს ტოვებს გახსნილად ეგა რა ეგ გონი ყველაზე კარგი ამბავია მაგრამ მე რა თქმა უნდა მაგის ყიდოს ჯერჯერობით არ ვაპირებ რაც არ იმან და არც ერთის ყიდოს არ ვაპირებ მე ვაპირებ ესეთი საინტერესო რაღაც ყიდოს რომელსაც ახლა გაჩვენებთ ნუ ჯერჯერობით როგორც ხედავთ 1330 ჯემი მაქვს და ნუ შევაგროვოთ 2000 იმისთვისო ვიყიდოთ აი ეს 2000 ჯემიანი პიკექს მაგრამ იმისთვის ეს ყველაფერი გამიმარტივდეს დღეს დავხარჯავ რობოქსებს და ვიყიდი ჩემმეზით ყველაზე კარგი გეიმფას რაც ამ თამაში არსებობს ჯერბო სადარი გეიმფასების აი ეგ სიო ესე იგი ოუ ეს რა უბედურება არის ლეგენდარია რაღაცა და ვიპი VIP Game Pass-ის შემდეგ 50% მეტი coin-ი მექნება, 50% მეტი XP-ი მექნება და სპეციალური რაღაცა ეგ დიდი არაფერია. ანუ coin-ებს 50%-ად ზვირად გავყიდით, როგორც ჩანს. მოდი გავტესტოთ ეგ ყველაფერი. აი მაგალითად შევიდეთ აქ, ასევე ამაზეც გავტესტავ. მოდი ახლა ნახოთ 2200 გვაძლევს და 15 წუთში გავიგეთ მე რამდენს მოგცემს. ჯერ მოდი ყველა შეცავიღებ. არა ვიღებ შეცდებს და იქნებ უფრო მეტი მომწეს ისე. და მოდი რავი როგორ გავტესტოთ იცი? აი ავიღოთ რამდენი. აი 10 ცალი ავიღოთ, ხა ყველაზე მარტივი იქნება ეს. Sales ვაჭერთ და 10 ცალში გვიხდის 4403-ს. Всё, ყიდულობთ ახლა თუ გამგვიჯდეს უფრო მეტად ნახოთ რა. ესეთ უნდა იყიდოს, მაგრამ არ ყიდულობს, ვაჭერ არ ყიდულობს. კარგი, პირდაპირ Roblox-ის საიტიდან всё, ამორდა. მოკეთ რაღაც ერორი აქვს. და story's page-ზე გადავალ და აქვე ვიყიდი მაშინ. წერკინ ლობს გონი ყიდულობს რა ბაგი აქვს Game Pass ურყიდულობ შეძლიც ვიყიდე ეხა შემოდის ახლიდან ნახავთ რა ცვლილებები გვექნება პირდაპირ თუ დაფიქსირდება რამე ცვლილება ნაკიდი Game Pass-ით რო ამას ნაკიდი აქვს თუ იქნება ეგეთი მისახვედრი ეგამბავი ვის აქვს ნაკიდი ვის არ აქვს ნაკიდი ჯოჯობით ნუ სახელში არაფერია პრემიუმის ნიშნის გარდა და ეგ არის VIP მაწერი თავზე რაღაცა მთელი ამბებით და ეხლა გავიგებთ, ო, გადაკეტილა სერვერზე შემოვედი შემთხვევით. კაი, დაველოდოთ. ჩაიტვირთოს. ჩაიტვირთა და ნახოთ აბა. 1 2 3 10 ცალი მინდა ოღო. შემთხვევით ბევრი არ წავიყოლო. Всё, 10 ცალი ავიღეთ 4403-ს მაძლევდა და ეხლა მაძლევს 6604. ძალიან კარგი. ეხლა დანიშნე ჩესტებს დავივლი. აუკრიფავ ფულს. პრესი შეიძლება რებირსის გავაკეთო. ხო, ბოლო მაპსს გაჩვენებთ, ვინც არ იცით რა ხდება. ბოლო მაპში დააყენეს პირდაპირ ჯემების მოცემა, რაც ძალიან კარგი არის. თორე ისე როგორც ეყინა ჯემების აღება, რთული იყო და რებირსები ძალიან ცოტა ჯემს გაძლევს. რთული არის რაღაც რო აიკაჩო კარგად. შემდეგ ცხოველებს გაჩვენებთ კიდევ რა მყავს, იმიტომ ბევრი რამე შეიცვალა. აი ესეთი ცხოველი მყავს ეპიკის და ორი ესეთი შაინი მყავს. Ну, данჩეს მიხვდები, ჩაინები კეთდება აიქიდან 15 ერთნაირი ცხოველი ნუ ჩავალაგოთ. Ну, გააჩნია რა, კომუნიტორი 15 ერთნაირი და თუ ეპიკია უფრო ნაკლები. ჯემი ავიღოთ 175 ჯემი, მგონი სუმაგრეს ინძლევა და მეც არა, რავი, თქვენ თუ მეც გაძლევთ, მე კომენტარეთ. ასე მომ და ახალი კვერცხიც არის და მომავალ შოპირებ რომ აი ავიღე უკვე ერდის მომესწარი. მოგეთ ვაპირებ რომ რებირსო გავაკეთებ და იმ რებირსიმსო ვიყიდი 2000-იანს. რაც ცოტა ბიჭი დაჩენილი 500 ჯემი მინდა და ვიყიდი ხო? ფოტო რო ვიყიდი მაგ 2000-იან ნივთს, მერე მინდა რომ გავხსნა ძალიან ბევრი აი ეს ახალი კვერცხიც, რომელიც ღირს 55 მილიონი ჯერ, ნუ როგორც ხედავთ, ერთიც კი არ მოგახსნილი
და მე აუცილებლად გავხსნი, იმედი ეს 19% ანი მაინც დამივარდება, რაღაც 15 ცალი რომ ამის შაინები მაინც გავაკეთო. მოკლედ ჯერჯობით მაგას არ ვაპირებ. საერთოდ ცხოველები ძალიან საჭიროა იმისთვის, რომ რებირცები ჩქარაკეთოს. ა პრინციპში მეტი არაფერი არ საჭირო ცხოველის გარდა. ცხოველი ძალიან ბევრს წვითავს რებირც ჩქარა რებირცობებში და კეთებში. ხუცაში კიდე მექნება ეგას რაღაცა და მაგ დროში უნდა მოასწრო და ავაგრო რამოდენიმე რებირცი. ეხლა ამდეზე ვარ, 2.400 მჭირდება და ნუ ცოტა არის პრინციპში დაშენილი, არც ისე რთულია, აბა რამდენს მექნის ეხლა. აა 8 მილიონს ესე მიხდის მარტო. Ну, ეხლა მე რებირცებს ვაგროვებ ხოლმე აი ამ მაპზე, აი ბოლოდან მესამე მაპზე, ესე შეგვიძლია დავთვალოთ და რა შევი. უბრალოდ ესე ჩავდივართ და ყველაზე იშვიათად უკვე რას ვაკეთებ, ამ თავიდან ვაკეთებდი ესე რა, ესე ვდგებოდი 4-ის გარშემო და უბრალოდ აი ამ 4-ით ესე ჩავდივარ. აი ესე 4-ს ვანგრევ რა. კიდევ არის კარგი სტრატეგიისავით რომ აი ესე 2-2 ჩახვიდეთ. და უფრო მალე ჩახვალ. რატო არის 2-4-თან შედარებით კარგი? იმიტომ რომ 4-ს ამტრევთ. თქვენ ამტრევთ აი მცარელებს, ამტრევთ ბევრს და ჩანთა უფრო მალე გევსებათ რა. Ну თქვენ თუ გინდათ უცებ გააოსოთ ჩანთა, გაყიდოთ უცებ გააოსოთ, გაყიდოთ, მაგ შემთხვევაში კარგია. მაგრამ როცა 2-ს ამტრევთ, ჩქარაკი ჩადიხართ, მაგრამ ანუ ჩქარა ჩადიხართ და აი ჯირფასეულობებს უფრო მალე პოულობთ რა. და თუ თქვენ იპოვეთ კეივი რამენაირად, სადაც ბევრი ჯირფასეულობა იქნება, ეგ ძალიან კარგი იქნება თქვენთვის. ესე ჩადიხართ და გზადაგზა ჩქარიშქარო პოულობთ ეხა ჯირფასეულობებს ჩვენ და ჯირფასეულობს ვიღებთ უფრო კარგი არის, უფრო გეხმარება იმაში რომ აი რაღაც გაიბადა. ეს არ იმტრევოთ. რაღაც უცნაურად გაიბა. მოკლედ ძირფასეულობები კარგია, ნაკლები ადგილი მეაქვს და უფრო ძვირად იყიდება. ეგ არის ნაკლებიდან ბევრად ნაკლები ადგილი მეაქვს. როგორც ხედავთ, გადამბულად საერთოდ არ შეხვდა, მაგრამ ეხა 2 შეხვდა. მოკლედ ნახოთ, მოდი ექსპერიმენტი ვიჩავატაროთ 2-2-ის გასვლით. ნახოთ, რამდენს ვიშოვი, ანუ თლიანი ჩანთა რო გავავსო 500,000-ს გავავსებ ეხა 2-2-ის შასვლით და მე 500,000-ს გავავსებ 4-ის შასვლით და ნახოთ რა პლუსები იქნება. აი ეს ასე გვხვდება აი ესეთი რაღაცები, რომელსაც ქვია ფაილ შარტი და ესენი გვჭირდება იმისთვისო ცხოველები გადავაქციოთ შაინება. შაინებით გადაქცევაში მაგას თხოვს და როგორ უნდა შევინარჩუნოთ ეს ფაილ შარტები, იმიტომ რომ როცა მივიდეთ გასაკიდეთ ქრება ესენი. რო აიღე რომ მოამტრევთ, ეს როს შეგხვდებათ, ჩანთას შეგიძლია შეხვიდეთ და დაბლა ორესში წერი არა გაქვთ მომტრეული. ასევე ეს მითიკებიც გვჭირდება გაჩვენებისთვის და მოკეთ იმისთვის რომ ესენი არ გაიყიდოს, უბრალოდ დააჭერთ ლოქს დააჭერთ და როცა სელზე გადახვალთ, არ გაიყიდება, გაიყიდება სხვა რაღაცები. მაგალითად, კიდევ არის იარაღის გაძლიერება, ესე შეგიძლიათ და კლიკოთ და დაიჭიროთ ენჩანტს. აქ იძებს მაგალითად სიჩქარის გაძლიერება, დარტყმის გაძლიერება და აქ გვეუბნება, რომ აი პირველი მაგალითად გინდა ფულიო 7 მილიონიო და 35 ცალი მითიკიო, რომ პლუს 25%-ით გამიზარდოს ამ იარაღის სიჩქარე, ანუ სიჩქარით დაარტყავს რაღაც ეგეთი ამბავი. და ძალაზეს იგივენაირათა მითიკი გვჭირდება აქაც და ჯემი უკვე 70. Ну, ჯემის გადახდა, რა თქმა უნდა, რო პირები ისე რთულად იშოვება. მოკეთ რო თუ გინდათ რომ ეგეთი დააგროვოთ, მედიდას არ გიჩოთ, ანუ იარაღების გაძლიერებას, ამ იარაღების გაძლიერებას ასე იარაღი ჩემს. ერთადერთი, აი მე იმას გადახვალ თქვია. მითიკი და რიბირც იარაღებს გადახვალ, იმის გაძლიერება კიდე შეიძლება და კარგი იდეაც იქნება. ეხა 2000-იანს ვიყიდე 4000-ამდე, მირჩენია რომ ბლომბა დაიჩანთებული მქონდეს და ალბათ ეგეც მოიქცევი. ასე გვიწეს აქ დაბლა საერთო ჯამში ხარ ძალები გვაქვს, ცხოველების გამოყენებით და მთელი ამბები, ცხოველების აქ გუმატები 200 რაღაცას გუმატებს 3-ვე რა ცალსაკი. ამის 3 რაღაც საერთო ჯამში 1000 დარტყმა მაქვს, ეს მაქსი ჩქარი, ეს ჩქარი როგორ მოქმედებს ვერ ხვდები. ამ შემდეს ურტყავს რომ რანაირად ურტყავს რომ ხდება სიჩქარე, რანაირად მუშაობს არ ვიცი. და ნუკეთ ისინი რა. ჩანთა შეგიძლიათ გაძლიეროთ, მომატოთ ადგილი და რაღაც, მაგრამ მე 500,000-იანი მყოფნი და არ მჭირდება. მეტი თან ისეთი ჩანთა არის რომ რებირცი არ ქრება, იმიტომ არ ქრება ჩემი ჩანთა რებირცე, რომ წინა მაინინგ სიმულატორებზე ქონდა ბევრი game pass-ი ناقიდი და თამაში შემოვედი, შენ ბევრი game pass-ი ქონდა ناقიდიო წინასეო. ამიტომაც გაჩუქებ და შენ ესეთ ჩანთასო და რაღაცებსო რა. მოკლედ საჩუქარი გაგვიკეთა იმათ, ვისაც game pass-ები ქონდა ناقიდი. კარგი, არც ამას არ დავლოქავ, იმიტომ რომ მე ცხოველების იმას არ ვაპირებ ჯერჯერობით და შაინებას რაღაცებს, შენ მე მაინტერესებს ხოლმე ფული შევნა და რებირცების კეთება. ამიტომაც ვიზა ყველაფერს სამაგისოთ. კაი, წავიდა 500,000-ს ვაგროვებ და ნახოთ რა იქნება. მოკლედ 500,000-ი ძალიან ბევრი იქნება, 300-ზე ავედი და მოდი გავტესოთ ბარემ 300,000-ზე რა იქნება, რამდენს გადაგვიხდის. და ეს არის 553 მილიონი, ძალიან ბევრი არის ხახნო.
500000 ვაფსებდი ხოლმე და ის მიხრიდა 300-400 რაღაცას და რეალურად უკვე 100%-ით მუშაობს ეს Game Pass-ი ძალიან კარგად თან. კარგი, ეხლა მოდი ნახოთ 4-ის გათხრის სტრატეგია და ნახოთ ამ შემთხვევაში 300000 რამდენს გადამიხდის. ასე ვიცით, უნდა გავითვალისწინოთ, ჩემს გვერდით ვიღაცამ კიდე გათხარა და იმან რო გათხარა იმის ძვირფასეულობებიც ავიღე რა, ამიტომაც თვლად ვერ ვიტყვით. Ну დაახლოებით შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ოა ეს ადგილს თუ მოხდით, ყოლავარანჭი იხედებით იქით-აქეთ და ცოტა ხანი წვიტავთ გამბებს, ეძებს ძვირფასეულობებს რა. ყოლავარანჭი უნდა იყოს ძვირფასეულობა, ანუ არანაირი მინუსი არ მიდიხართ. ერთ-ერთი ისა რომ ჩანთა ისება ნელა და ვсё, მაგრამ ფულს უფრო მეტ შეულოთ, ამიტომაც ყოლავარანჭი გაჩერდით ხოლმე, როცა ძვირფასეულობას ხედავთ. მოკლედ პლუს მინუს დაახლოებით 450-550-550 ნაგვიყო რა, ანუ 500-550 უფრო აი ვიღაცას უარ გაითხარა გვერდით. ასევე 2-29 არა უცლებელი რომ მაინდამაინც მაგო 2-ში იდგე და ნუ გაიხედები გამოიხედები რაღაცა ნახავ ხოლმე. ამ შემთხვევაშიც ეხლა ამ 4-ში არ გავართ მარტო და ცოტა მოშორითა სურა მიჩანს იმასაც ვიღებ ჩოლებული ხედავთ კიდევაც მაგას. ნუ მაგრამ ნუ ეგ არის რა, ნუ 4 უფრო მალე გავგვისებს ჩანთას ეგა განსხვავება და რავი შეიძლება დიდი განსხვავებაც არ იყოს ეხა თანხაში. ო გაგვიმართლა განცმიოგენით. ნუ თითქმის განცი პოლომათი იყო. აი ნახეთ ძალიან ჩქარა გამივსო ჩანთა. ალბათ 300 რაღაცას მომცემს რა. აი ინტენსო ვერ ავიღებს დაწონული 100%-ით. ანუ გავსებაზე არ ჩალიჩებ 300-ზე გვაქვს ეხა ჩვენ გადაწყვეტილი რომ 300,000-ზე ავიდეთ და ალბათ 300 მილიონს მომცემს. ესეთი გავსებით. ეს ავიღოთ კიდე. და ნუ აჰა ის წავიღოთ. დიახ. ნახოთ. 300 მილიონი. ხო, 377. ნუ დაახლოებით 100-120 მილიონით ნაკლები გამოგვიდა. რაღაც სასწაული განსხვავება არ არის. ნუ კიდე მინუსები 2-ის გათხრას იმაში არის მინუსი, რომ და მალე ჩადიხართ დაბლა რა. და მალე ჩადიხართ დაბლა, გადადიხართ შემდეგ ბაბზე. შემდეგ ბაბზე კიდე ერთი ბლოკი უფრო ბევრს გაძლევთ. და ფაქტიურად უფრო მალე ავსებთ. რეალურად არც ეგაა პრობლემა, მალე გავსება, ნუ დიდი რაღაც სასწაული პრობლემა არ არის. მით უმეტეს, როცა კარგი ფეთი გაქვს, აი საერთოდ არაა პრობლემა რა. შეიძლება კარგი ფეთით ისე ცარიელი ბლოკებით უფრო მალე აგროვო, ვიდრე დიდი და ძვირიანი ნივთებით. ნუ ეგეც თლად არ არის, გამართლებაზეა უფრო. მაგრამ ეგ გარდია, ეგ გავუშვით ეხა 500,000 უკვე ორი ბლოკი შასვლით ნახოთ. რეალურად მაგდინი ასე დამჭირდება ეხა მიდე 600 მილიონი მე იმისთვის, რომ გადავიდე რებირძე. კაი, ავიდეთ. რაღაცა ტესტი გვაქვს კიდე ჩვენ ჩასტარებელი. არ მახსოვს უბრალოდ რამდენი იყო, 4 მილიონი რაღაცა იყო თუ 2 მილიონი რაღაცა, არ მახსოვს. აი ჩესტზე მაგ საუბარი 15 წუთიანზე. ნახოთ დაახლოებით რა. ა 22 წამი დარჩა. კაი, იქამდე უცებ ქეურებს გადავთხრით ეხლა მაგ 22 წამში. ერთი დიდი 40 მოვავსებ. კი ვერ და გავაკეთებ. გადავაქცე აქ 40 დიდ 40. დედედა. აუ რამდენი იყო, არ მახსოვს უბრალოდ. 2 მილიონი რაღაცა იყო და 3 მილიონი რაღაც მოგცა. ნუ შენერია მილიონი მეტი. ნუ რა გინდა მეტი რა უნდა იყოს. მუშაობს. მუშაობს. Game Pass-ი ჩოლებული მუშაობს. კიდე შეიძლება აქაც აუ კაჩო თავისუფლად. არც ისა დიდი პრობლემა ხა აქაც ოპაი დაიმონდი გოქვარი. აქ შეიძლება საერთოდ ერთი ბლოკით აკეთოთ რა. იმიტომ რომ აქაური ერთი ბლოკი, იქაური ორი ბლოკი ნახევარია ფაქტიურად. და აქაც შეიძლება თავისუფლად ესე ჩასვლა და მთელი ამბები. Ну, я скажу, да, чемთვის сервисია, თქვენთვის ერთი ძალიან განსხვავებული ამბავი, იმიტომ რომ ჩანთა მაქვს და პირველ რიგში ვისაც არ გაქვთ ესეთი ჩანთა, ყველა ვარიანტში ჯერ უნდა იყიდოთ რებირც ჩანთა, იმიტომ რომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც ჩათვალეთ რა. არც ისი რაფას ეგ რებირც ჩანთას ისე. უნდა გავარკვიე გამბავიც, ყველა ვარიანტი საინტერესოა. აპარაგის რებირც ჩანთა. გონი იარაღზე ეფია, ხო? 1000. აუ მარტივია ხა ხო, ეს ყველა ვარიანტში იყიდეთ. ყველა ვარიანტი, ეს არის თუ რებირჩანთა არ გაქვს შანსი იარაღზე ჩალი ჩაზრია რა. ყველა ვარიანტში საჭიროა რებირჩანთა და მარტივია ხათ 1000 საგროვებს ამ და 4-5 რებირცი გინდა ფაქტიურად, ხო? და ეგ გარია პიდებ ეხა ჩემ აკაუნტიც აგროვებთ 1000 ან მე მომდი ამდენი საგროვებას. თქვენ ეხა ეს ჩესტის გაქვთ და მე ამ ჩესტის გარეშე ვიყავი 1100 სული. ამიტომ ძალიან მარტივი არის თქვენთვის უკვე 1000 საგროვება, ამიტომ აგროვოთ ყველა ვარიანტში თუ გინდათ რაღაც რებირცები აკეთოთ და რაღაცა რა. დორე მაგის გარეშე ძაო შორს ვიწახვალე რა. მოდი ერთი ჩავარდით უცებ. უცებ ჩავდით სიღრმეში. იქნებ მაინი ოპაი რაღაცებს ხედავდა ბლაკაია. ო ძალიან გამიმართლა, ძალიან ბევრი ძვირფასეულობა მოაჩინე. კაი, მოდი აქეთ წავალ. კიდე ესე შეიძლება აქეთ ხარ ჩავანგრეთ, მე აქეთ ხარ ჩავაგრეთ. ოპ, ხო რაღაცებს ვიპოვით. ოპ, კიდე ვიპოვით, იგი რაღაცა აღარ არის.
ჩავედით. კიდე რა არის რაღაცნაირი ბაგები მაინის აღმოსაჩენი გონი, ესე უნდა მუშაობდეს, ხო აი? ჩეთირობა. აი ეგ უნდა იყოს გონი მაინი, ხო? აი კითხარ ეს უნდა გავიდით. სადოთ აბა თუ არის ეგეთი რამე. ჯერ ის წავიყვანოთ და კითხარ ეს უნდა გავიდით. აჰა, всё. Вообще ჩეთირობა. სიო, იცით უკვე ყველაფერი დაიწყეთ. დაიწყეთ მაინისებნები. გრაფიკას რა უწის, ესეთ უფრო ბევრს ა ბოლოზე მაგ გრაფიკა. კაი, მაში მოდი ესე გავაკეთოთ. ხო, მგონი ყველაზე მაგარი რაღაც გასწავლეთ ხო მთელ ვიდეოში. რაც მისწავლები, მგონი ყველაზე მაგარი ხა გასწავლეთ. მაინის პონის მაიმუნობები. შეგიძლიათ ეგ დაიაროთ, ხა მძურფასეულობას ყველას ვავიღებ. პირდაპირ მექნება 200 მილიონი. შეიძლება აქამდეც მაქვს 200 მილიონი აღებული. ამ დენის აღებას არ დამჭირდება. აუ, ესეთი რაღაცებით ვაფშე ძალიან მარტივად მოიხოდებით. ოპ. კიდე თუ ვერ დამუღამეთ, აშვებით, ესე პატარას ანგრევთ. არა, ისე რომ მარტო ერთი თავით იყოს შესული. და მაუს ატრიალებთ აქეთ. შევა ისე, ატრიალებს პოსტა, მარჯვენა ღილაკი. შევა აქეთაც პატარა მაინი არის, შეგვიძლია იქით გავიდეთ, ნახოთ, აბა რა ხდება. ხახტი პაპა. აი რაღაცა ის არის, ისინიც დავინახე გზაში კიდე ეგენ. ახაც ესეთი პატარა მაინური მაინობა გაიჩითა. გზაში იყო ბოლომად. ავაგროთ. კიდე იყო მგონი თვითონ გზაში. არა, მარტო ის იყო. ორი რატო დავინახე? აი აქეთ არის ბევრი ბევრი. ითქმის დავცალე აქაურობა, ეს და ქუჩა. ნუ კიდე კიდე გავიხეთ, გამოიხედოს ვიპოვით ამინა ირეთ. კონიკით არის კიდე რამოდენიმე, ხო? ოპ, აი, აი ვიპოვე. მაღლა იმალებიან. მაღლა მემალებოდნენ. მოდი აბა აქეთს თუ არის რა მემაინი ნახოთ. ოპ, რაღაცა ჯიფესეულობა კი არის. აჰა, აი აქ იმალება. იქით იმალება. აუ, გონი ყოველას დიდი მაინი პოვე, აი ნახე დაბლ. ოი, სამხელა მაინებია. ის ძალიან დიდი მაინებია, კაია. მოდი ის ავიღოთ. აქედან ამას ავიღებ. აუ კიდე აღმოჩნდა რაღაც. აქეს ხო რა? არაფერი არა. აი. აბა. არა. არა, არადი, არადი. კაი, მივასალოთ, ძალიან ბევრი ფული მექნება, არც მჭირდება ამდენ. ხო, ხო, გითხარით, ბევრია თქო. ხო, ვამბობდი, ბევრია თქო. რებიცი, 2x ჩემი, აუ მაგარია, მაგრამ აღარ მაქვს რობუქსი. აღარ მაქვს, აღარ წმინდა მეტის დახარჩო. აუ 300 ავიღებდი, ხა გადავობ, რა ძალიან მარტივი იქნებოდა. სიო, წავიდი ახლიან, ხა ყველაფერი. იმედია ვიმეს ჩამტრეული აქ. ოპა, აი რაღაცა, რაღაცა არის. რაღაცა არის. არა, სიო. დავობ, ოპაი. რაღაცა დიდი არის. ოპ, სანამდე? რამდენს გამატარებს ნეტა? ოო, ეს არის ყველაზე იღბლიანი მომენტი ხომ, როცა ვიმე ჩამტრაულს პოულობ. რამდენი გიპოვნია ჩამტრაულები და ლაიქით. აუ, არხი გამოიწერეთ, ძალიან ბევრს არა გამოწერი, არიწერს აი არხს. და ძალიან ბევრი ცოტა გამოწერი მემატება. ჯეუზახის ვითხარი და არ ამბობ გამოწერასო და როგორ მოგემატებაო და მეთქი ბათ მართალი ხარ თქვენ რეო. ხახო, თუ თქვენს ეგ ეფიქოთო, გამოწერასო და ამბობ, ეს იგი ეგრია. გამოიწერით რა, შეხა სულნოთ ხო ხომ მე ძალიან ხშირად გამოიწერეთ, თორე არის ეს ხალხი. შეო გავხსენით ყველა მაპი ჩეთირულად შეიძლება ესე ვთქვათ. და ხა უცებ ისე შეგვიძლია ისე მაინი ვიპოვოთ. აა, აღარ გვინდა მაინი. აი მაინი. ხედავ უკვე მაინს. ხედავ. შეო აქ ერთი ორი რაღაცა ავიღებთ. ალბათ 100000-ზე რო ავიდე, მეყოფა? 100000 ხომ იხდი და რაღაც რამდენი დამჭირდება, არ ვიცი. ალბათ 500 მილიონი დამჭირდება ხა მაკრატელისთვის. და ჩემთვის ხო გაზურდებოდა წინასე 300 რაღაცა მივეცი თუ ვორცდები. და ხა ალბათ იგი 500 ეღირება. ოო, მილიონს მიხდის უკვე ეს ერთიც არ. ნახოთ, აბა რამდენი იშოვთ. ოპ. ძალიან ცოტა. აუ, 80 მილიონი ვაფშე არ მეყოფა არაფერში. ნუ რაღაცას ვიყიდი აქ რა. ნუ აი ამას ვიყიდი, ან სუპერულს ვიყიდი ვაფშე. 630 მილიონი უნდა რა, ამბავია. დაცვით და ცხოვრე. ეს ძალიან განსხვავება? არა, ძალიან განსხვავება, ამიტომაც მე ამას ვიყიდი. და მეყოფა ქეურობის გასცენგერევათ მე. იო. დავიდა. ჩეთირობა გამოვიყენოთ ვაფშე მაინის და უფრო მარტივად ვიზოთ. აუ ვაფშე რა მაინები ხო რაღაცა. არის შეობა მაინები, აი აქ არის. მოდი გავახციეთ მაგამდე. ოპ. ეს არისო. დაიმონდი არისო.
ესე იგი კიდევ წინ გვინდა და უბრალოდ დაბალ უნდა დავეშვათ, ხო? კიდევ წინ აქეთ მინდა რომ გავუსვენო ბარე მიმაინს და ჩავალ დაბლა. იმიტომ რომ 650-ის გარეშე უკან დაბრუნებას აზრიერაქ რა. სანამ მაკრატლის ფული არ მექნება, არ ბრუნდები უკან. ისე ჩავდივართ ბოლომდე. ხო კიდევ ახალი რაღებს დაემატა მაკრატლის მერე იყო ერთი და კიდევ ახალი დაემატა. ნუ რა აზრიაქ იმის კიდოს სიმართლე გითხათ, არ ვიცი, ერთისთვის უნდა დაგჭირდეთ ეგ ახალი რაღი. რებიცებისთვის ნამდვილად არ გამოგადგებათ რა. ანუ მაგეში ფულის ხარჯვა არ მგონი რაღაც სასწაული იდეა იყოს. ალბათ რებიცი არაღი როცა გექნებათ, ან პრინციპში ვიცი რატომ გამოგადგებათ, რებიცი არაღი გექნებათ. მე შეგიძლიათ უკვე იყიდოთ და უფრო ჩქარჩქარა და ამტრევთ. ან კიდე ცოდის უნდა იყიდო, აი ძალიან კარგი რების ჩანთარო გექნება, ერთი 2 50000-იანი ხო არა, ერთი 2 მილიონიანი ჩანთარო გექნება რებიციანი, აი მე უნდა იყიდო ეგ იარაღები რა. იმიტომ რომ ბევრი ფული დააგროვოთ, ხო, ჩახვიდე გადაანგრი ყველაფერი ბოლო მაპზე, ამოხვიდე გაყიდო და წახვიდე ცხოველების ისინი კვერცხები გახსნა რომ რაღაც კარგი ცხოველები დავიდაო. სხვა რისთვის უნდა გამოიყენო გერაღი აღარ ვიცი. აჰა, რაღაც მაინამდე მოვედით, მაგრამ ეს ის არის რაც ეს ადრე ვიყავი ხო მგონი, მოდი ნახოთ აბა სადა ვარ. ა, რაღაცა ო, საიდუმლო მაინის მაინი ვიპოვეთ. შეჩეობა რაღაცნაირი. მოკლედ ესენი აქეთ არაფერია, მოდი ვიპოვოთ სხვა მაინები. აჰა, სწორად მოვედი კი, მაგრამ ეს სადაც იქით უნდა გავიდეთ. მოდი აბა გავიდეთ იქით. რა პრობლემა? არ გავუშვი მე, ოპა ის გვინდა. მაგრამ იქ როგორ გავიდე? აქ როგორ მოვედი? ო, ესეც გვინდა. იდი, იგერი. აი კიდე უნდა, ო, ესეც გვინდა. 100000 გვაქვს უკვე აღებული. ნუ 500000-ის წესით მეყოფა რა. სადღა ჩავარდი ხო არ მეღადავები, კაი, აქ იყოს ამ მაინი. ო, აქვე არის. დავაჩი იქით. მეღადავლო ხო? აჰა, შეო, კიდე რაღაც მაინი ვიპოვეთ. აქ ცოტა ისა დიდი ქვებია, ცარიელები. ოპა, შვენიერია, მეებს დავივლი ახლა. დავიდა. უი, რისი თქმა მინდა კიდე. არნერ შემთხვევაში არ ვამბობ რომ ვიმე უნდა იყიდოს გეიმფასი და რაღაცა. მე პირადად გეიმფას არ ვიყიდიდი არანაირს, იუთუბერი რო არიყო. ყიდულობ იმის გამო, რომ უფრო გამიმარტივდეს ვიდეოების გადაღება და ჩქარჩქარა შემოგთავაზოთ ხოლმე რაღაცა სიახლეები თამაშებზე. სხვა შემთხვევაში მე გეიმფას არ ვიყიდიდი. ვсё, ეს მინდოდა რომ გწოდოთ. არნერ შემთხვევაში არ გირჩევთ რამის ყიდვას. უბრალოდ გაერთეთ. სიო. ჯა 500000 შეგროვეთ, ნახოთ რამდენს გადამიხდიან. ოუ, 818 საერთოდ არ ველოდი მაქსიმუმ. რა, 818 ხო არ გადავობ, ძალიან ბევრი არის. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, ძალიან ბევრი არის. წავიდა პიდაპირ. ეს არა, ეს არა 7 მილიარდი რატო 600 რაღაციანი ხარ და სიო, წავიდა ჩემი მაკრატელი სუპერ დუპერ დაკრატელი. წავიდა. მე ოპა, ურაგს. რამხელა განსხვავება არის უბრალოდ ამასა და იმას შორის. უდიდესზე უდიდესი განსხვავება არის. ოპ, ოპ, ავიღოთ ესეც. უცე, უცე, ოპ, ოპ, აჰ, ოპ, ოპ, სიმდიდრები. ო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ოპ, ოპ, ავიღეთ. იარაღი მარტო გვიმატებს დარტყმის ძალას, რა მეც არაფერს უმატებს, ანუ ფულს უფრო მეც არის შოვით უფრო ძვირიანი იარაღით, ეგ როიცოდეთ მაინც, მაინც როიცოდეთ, რა ვინმე მაგის იმედით უყართო, ეხლა ძვირიანს ვიყიდი და მეც შოვიო. ოპა, აი აქ ორ მაინც ხედავთ, ერთი მარჯვე, ერთი მარცხი, მოდი ამით დავიწყოთ ბარემ. რატომაც არა. შემონდა ვართ, კი, ჩახვდით პიდაპი. ის რა არის? ოუ, 20 20 ჯემი მაგარია. აუ, ისე მაინებზე ნადირობა მარტო მაგიტომ ღირს რა, რომ ეგეთი ჩესტებს ვიპოვით და შეიძლება ჯემები დავითვლეთ ხოლმე. ეხლა ამის წინას ვნახე ერთი და იქაც 20 ჯემი იყო, ანუ 40 ჯემი მარტო მაგ მაინების ზებნით ვნახეთ. ძალიან მაგარი ამბავია. მოდი აბა კიდე ვნახოთ, იქნებ კიდე აქ, აუ, ისე გავცდით ხო? ის იყო და ეხლა ქნა მოსულიყავით გას. ეგებია, ჩავიდეთ დაბლა მაშინ. ეგ რაღაც მაინი უნდა გველოდებოდეს. ეგ არის, მოხდით აქ. აბა, ჩესტები არ არის? ეხ, კაი და კაი. ერთი ორი ჩესტი დაგენანათ. ო, ერთი ორი ჩესტი
დააგდე რა, ხელა მაინინგ სიმულატორი ხარ. ერთი ორი ჩესტი დააგდე რა. აი არუშს. ეხლა ის მომცებს 150 და ძალიან ცოტა მჩება. გამდე რა ქვია? 2000-მდე რა. ზუსტად ერთი ჩესტის გახსნა მინდა. და ერთი რებიც ისწებს 2000 მექნება. ძალიან მარტივი არის. მოკითხა ხო, მაგ ყველაფერს და რებიც ერაღის ყიდვის ამბავს უკვე შემდეგი ვიდეოებისთვის გადავდოთ და ნახავთ შემდეგ ვიდეოებში. თუ გინდათო მალე დაიდო შემდეგი ვიდეო, სადაც მაგ ყველაფერს ვიყენთ და გავტესტავთ. მაშინ ლაიქები არ დაიშურროთ. მოდი ესე გავაკეთოთ 1000 ლაიქი და ვეცდები რომ მეორე დღესვე დაიდოს შემდეგი ვიდეო მაგეს თუ არა და შემდეგი roblox ვიდეო თუ რაც იქნება ეგ მაგაზე იქნება ვიდეო რა თუ იქნება 1000 ლაიქი ამ ვიდეოზე ერთ დღეში წესით უნდა მოგაგროვოთ უმარტივესად ეხა ვინც აქამდე უყურებთ ჯადით და ლაიქეთ აქამდე 1000 ადამიანი 100%-ით მოდის ხოლმე ამ მომენტამდე ამიტომაც და ლაიქეთ ნახეთ წინა ვიდეოებიც ვსიო გემში დავაბი შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში იმედია შემდეგის მაინინგი იქნება ნახვამდის